საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის უფლების მიღების მიზნით დღეს ჩვენმა საინიციატივო ჯგუფმა, რომელმაც წამოაყენა ჩემი კანდიდატურა, ჩავაბარეთ აუცილებელ ამომრჩეველ თათრალ მომწერთა რაოდენობა 29,160, ასე ვთქვათ, რაოდენობით. მინიმალური რაოდენობა გახლავთ 26,530 და ჩვენი ორიენტაცია აღებული იყო მასეთ, რომ როგორც კი ამ მინიმალურ ზღვას გადავლახავდით, ვთქვათ, რამოდენიმე დღის შემდეგ ჩაგვებარებია ეს მონაცემები, რათა ოფიციალურად შევძლოთ საარჩევნო კამპანიის დაწყება და აი დღეს 22 ივლისის ჩაბარების შემდეგ ალბათ უახლოეს დღეებში მოხდება შემოწმება ჩვენს მიერ წარდგენილი საარჩევნო სიების და ამის შემდეგ მიიღებს CSKO საბოლოო გადაწყვეტილებას. მე მინდა მადლობა გადავუხადო ყველა იმ წევრს, ვინც იღებდა მონაწილეობას ჩვენი ამ ხელმოწერების შეგროვების პროცესში და წინასწარ მინდა მადლობა გადავუხადო CSKO-საც იმ, ასე ვთქვათ, მუშაობისთვის, რასაც ისინი ამ ხელმოწერების შეგროვებისთვის გასწევენ. იმედი მაქვს, ღმერთს წყალობით ყველაფერი კარგად იქნება.